მოგესალმებით, მეგობრებო. ეს გახლავთ YouTube არხის პირდაურა, მე გახლავართ მისი უცვლელი წამყვანი დიმიტრი მანჯავიძე. როგორც შეგპირდით, დღეს მე ვსურს წარმოგიდგინოთ მორიგი ვიდეო ინსტრუქცია იმისა, თუ როგორ მუშაობს, როგორია საქმეში სპირტსახთელი აპარატი ფუტურისტი. ეს გახლავთ. შემოატრიალე კამერას და აი აგიხსნით ყველაფერი. მას მოყვება 50 ლიტრიანი ქვაბი, ორი ცალი აი ესეთი სვეტი 76 მმ დიამეტრის და თითეული სვეტი არის 65 სანტიმეტრის სიმაღლის. მივყვეთ კონსტრუქციას, მე ინდუქციურ ქურაზე ვამუშავებ, ვინაიდან 76 მმ სვეტს ჭირდება როგორც მინიმუმ 3 კილოვატი და აი ხედავთ 3 კილოვატზე ვამუშავებ აი ამ სვეტს. შემდეგ მოყვება ფუტურის მოყვება 50 ლიტრიანი ქვაბი 38.5 გვიჩვენებს. ასევე ელექტროთერმომეტრები მოყვება, ეს არის უსაფრთხოების სარქველი, წნევის დაგროვების შემთხვევაში აქედან გამოუშვებს ორთქლს. ეს არის უსაფრთხოების სარქველი. შემდეგ მოყვება, როგორც ვთქვით, 65 სანტიმეტრის სიმაღლის სვეტი, მეორე სვეტი და მე დავადგი ამ სვეტებს თავისი ეგრეთ წოდებული რადნოი არა, ჩემი კონსტრუქცია დავამატე. ეს არის პასტერიზების სვეტი, შემდეგ დიოპტერი საკონტროლებლად, რომ არ მოხდეს დატბორვა სვეტში და დეფლეგმატორი. ეს სხვა კომპანიის ინსტრუმენტებია, თუმცა ამ შემთხვევაში იმიტომ გავაკეთე ეს პირველ რიგში, რომ სიმაღლე არ მყოფნინდა თავისი მიღების კვანძი და დეფლეგმატორი რო დამედგა, ჭერი აღარ მიშვებს, მიუხედავად იმისა, რომ დაბლა მე ამოღებული მაქვს დაახლოებით 50 სანტიმეტრის სიღრმეში. რათა იმ სიმაღლე გამეზარდა სამუშაო და დავადგი პასტერიზების სვეტი, დიოპტერი, დეფლეგმატორი. რატომ პასტერიზების სვეტი, ვინაიდან მე ვხდი ახლა თავქვეშა ფრაქციებს, რომელიც დამიგროვდა 22 ლიტრის რაოდენობით, მისი სპირტიანობა იყო 95%. თავების ეფექტურად მოსაშორებლად თავფრაქციების მე ჩავამატე მასში დაახლოებით 18 ლიტრი წყალი, დავწიე სპირტიანობა, რაცა თავების მოხსნა ამ შემთხვევაში უფრო ადვილდება და უფრო კარგად ხდება გაყოფა თავფრაქციებისა. ეხლა მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული თავის თავზე მუშაობა, ანუ მთლიანად ამავალი ორთქლი გაცივდება რა დეფლეგმატორში, ბრუნდება უკან. ეს არის პროცესი, როდესაც ხდება სვეტის დასტაბილურება, აი ამ სვეტზე ფრაქციებად დაყოფა სპირტნედლეულისა, ცხადია ადვილად და ორთქლებადი ფრაქციები, თავფრაქციები განთავსდება ზედა ნაწილში, აქ მოიყრის თავს, კონცენტრირდება აქა, ხოლო დანარჩენი მძიმე დაორთქლებადი ქვედა ნაწილში და შუალედური სპირტი შუაში და ასე შემდეგ. იმის თქმა მინდა, რომ განთავსდება სართულებად ჩვენი ფრაქციები. ამას ჭირდება დაახლოებით 9 საათი 40 წუთი ამ კონსტრუქციას, რომ დასტაბილურდეს სვეტი, დასტაბილურდეს აპარატი. აი ნახოთ, ეხა მიუყვეთ 78.5, 75.9, 75.6 ჩემბატონო, 76.7 და სულ ზემოთ გვაქვს
სულ ზემოთ ნაწილში, ზემო თერმომეტრში გვაქვს 60 4 დაახლოებით 63 და 8, ესე თამაშობს. ვინაიდან თავფრაქციები სტაბილურ მაჩვენებელს ზოგადად არ უჩვენებს, მაგრამ მეტნაკლებად ეხლა დასტაბილურდება სვეტი და მე უკვე დავიწყებ თავების მოხსნას აი ამ წერტილიდან, დეფლეგმატორიდან. ხოლო მოხსნი რა თავებს იმ რაოდენობას, რაც ესაჭიროება ამ კონკრეტულ მოცემულობას, შემდეგ უკვე ქვედა ნაწილიდან, მე აი ამ ადგილიდან აქედან თავებს ხსნი, შემდეგ გარკვეულ რაოდენობას რომ მოხსნი, კვლავ გავაგრძელებ თავების მოხსნას მთელი პროცესის მანძილზე. ეს თავები თავის ადგილს იპოვიან, თავის გამოსასვლელს იპოვნიან და პროდუქტი მუდმივად თავისუფლდება თავფრაქციებისგან. ხოლო შუა გული, რაც ჩვენ გვჭირდება, ის პროდუქტი უკვე მე მივიღებ აი აქედან, მას ახლა ეს კოფმანის მომჭერია, კიდე ნენელა მოუშვებ და იმდენ პროდუქტს მივიღებ, რამდენიც საჭიროა და აი ეს უკვე გამაციებელი და კიდენ წამოვა უკვე აი აქ ამაქვს გაკეთებული, აი აქედან მივიღე პროდუქტს. ჩაუშვებ შესაბამის ჭურჭელში. ამ სვეტის მუშაობის ნორმა მისი მწარმოებელის მიერ არის განსაზღვრული. საათში 2 ლიტრა, 2 ლიტრა 200. და ვიღებთ ჩვენ სუფთა სპირტს 96.6. როგორი იქნება შედეგი, მე ამას პროცესში კიდევ გაჩვენებთ. აი ეს არის დასაწყისში, რაც შემიძლია გითხრათ, აი ასეთი კონსტრუქციით მუშაობ ამ შემთხვევაში, თუმცა პასტერიზების სვეტის გარეშეც და თავის დეფლეგმატორი ცხადია, ჩვეულებრივ შეგვიძლია ვიმუშაოთ მასზე, გაჩვენებთ როგორი არის მისი კუთვნილი კონსტრუქცია, რომ ყოფილიყო უბრალოდ სიმაღლე არ მაძლევს საშუალებას კიდევ ერთხელ გავიმეფ. აი ესეთი არის, ეს გახლავთ დეფლეგმატორი, ეს არის ორთქლით პროდუქტის მიღების კვანძი და მცირე მაცივარი. აი ესე იქნებოდა, მე რომ არ დამედგა, აი ეს პასტერიზების სვეტი, დიოპტერი და ჩემი დეფლეგმატორი, რომელიც სხვა მწარმოებლის არის. ასე მეგობრებო, დავიწყე თავების მიღება ასეთი ტემპით. ეს წამში უწევს 2-3 წვეტი დაახლოებით. ეს ხამუთი რომ იგდია, შიგნით არ გაგიკვირდეთ, უბრალოდ რომ არ გადაღირავდეს ჭურჭელი, ამისთვის გავაკეთე ეს. ეს არის ძალიან შხამიანი ფრაქცია, რასაც ახლა ვიღებ თავების სახით, წვეთობის სახით. აი ესეთი ძლავრი დაბრუნება ხდება ფლეგმის. აგერთებით უკვე ტანის მიღებაზე რომ გადავალთ, ხოლო მაჩვენებლები ცოტათი შეიცვალა, თუ გადაახლოთ ვიდეოს ნახავთ რომ მაჩვენებლები შეიცვალა მას შემდეგ რაც მე გავუღე ონკანი თავების მუხსნისა, დეფლეგმატორის ონკანი და აი შეიცვალა მაჩვენებლები, ცხადია. ვინაიდან თავისთავზე მუშაობა შევაჩერეთ და დავიწყეთ თავების მოხსნა და მაჩვენებლები აქ იცვლება. ტანის მოხსნას რომ დავიწყებთ, იქაც მაჩვენებლები მაშინაც შეიცვლება და იმ რაოდენობაზე, რაზეც დავაყენებთ პროდუქტის მიღებას, რამდენსაც მივიღებთ პროდუქტს, უკვე დასტაბილურდება ეს მაჩვენებლები და აი მაჩვენებლებს უნდა მივყვეთ ბოლომდე. აი მეგობრებო, მომენტი დატბორვისა, რაზეც ვლაპარაკობდი, რისთვის არის საჭირო ეს დიოპტრი. 3 კილოვატზე სვეტი დაიტბორა და მე ახლა დავუკელი 2 კილოვატი და 800 ვატზე დავაყენე და ვნახოთ თუ ეს დატბორვა, ასე ვთქვათ, ჩაწყნარდება და სვეტი კვლავ დასტაბილურდება და მოვა ჩვეულ სამუშაო რეჟიმში. როგორც ხედავთ,
Gurc Vatkop, Tatborva, Nenela, Kreba, Chadis, Kvemot, Tavidan, Vermovasari, Tavidan, Zavlian, Aititkmis, Ai, Zemunazil, Shi, OS, Tatborva, Tamosuli. Ai, Sore, Damistris, Aris, Kankutinili, Estioptri, Megobrebo, Amitam, Urchev, Kvelasta, Ucev, Rekomendacija, Srom, Gansak, Utrebit. Deflegmacijis sistemit mušaobisa saciroa sored AES diopterirom ar gagoekces procesi. Es romar shememchnia ekhloda da romar chametsia simzlavre. Es masa tsamovidoda da movidoda ak ai am tsertilshi da miviqebdit ukve areul fraktsieps produktshi. Gacifneboda zalyan tsudi. Ase megobrebo, ai kargia rom tkvens gachvenet es momenti. Or kilovatsa da 800 da shemkhedav davebodebi tu dastabilirdeba ai am simzlavreze sveti. Sveti dastabilurda da rogorc khedavt აღარ აქვს დატბორვა და მე ვაგრძელებ თავების მუხსნას. რამოდენიმე მიზეზი ვიფიქრე, რის გამოც მოხდა დატბორვა. პირველი უმთავრესი მიზეზი, რის გამოც იტბორება სვეტი, ეს არის სიმძლავრე. ზედმეტი სიმძლავრე არღვევს ბალანს, პროცესის ბალანს არღვევს, ანუ მეტი სიმძლავრე მიეწოდება ვიდრე ფლეგმა ახერხებს ჩასვლას, უკან დაბრუნებას, ანუ ჯობნის ფლეგმის დაბრუნებას. ფლეგმის დაბრუნება ქვია ამას, რომ ადის ცივდება და ჩამოდის, აი ხედავთ, უკან ისხმევა. ჯობნის მოკლედ სიმძლავრით, აი უკან დაბრუნებულ ფლეგმას, და ეს არის მთავარი მიზეზი. მეორე მიზეზი, რაც ვიფიქრე, რომ შეიძლებოდა ყოფილიყო, ის არის, რომ სპირტნედლეული იყო პრინციპში მაღალ ალკოჰოლური. ეს უწევდა დაახლოებით 55-63D პროცენტის შემცველობისა და ცხადია მისი აორთქლების ტემპი და ინტენსიობა მაღალია ვიდრე 40-45%-იანი სპირტ შემცველობის ნედლეულისა, ცხადია. ეს მაჩვენებელი, როგორც წესი, გათვლილი არის ხოლმე სიმძლავრეები, აი წარმოებელის მიერაც გათვლილი არის, როგორც წესი 40-45%-იანი სპირტ შემცველობის ნედლეულზე, ანუ 3 კილოვატი არის რეკომენდირებული წარმოებლის მიერ. თუმცა მე ჩავასხი ამაში 45-დან 60-მდე სპირტ შემცველობის ნედლეული და პარამეტრები იცვლება ამით. ცხადია აორთქლების კოეფიციენტი, როგორც ვთქვით, უფრო მაღალი აქვს მაღალ ალკოჰოლურ სპირტ ნედლეულს. და მესამე, რაც ვიფიქრე, რამაც გამოიწვია დატბორვა, ეს არის 3-ძიმიანი, ანუ 76 მმ-იანი სვეტებია ეს ორი ცალი, ხო? და ამას მოყვება უკვე, აი აქ გადამყვანი აქვს აი ამ სვეტს. არის ორი, უკვე 51 მმ-იანი სვეტი მოყვება მას, ანუ 3 მმ-იანი სვეტით არ გრძელდება. ამიტომ შეიძლება დიამეტრის შემცირებამაც გამოიწვია ეს დატბორვა, ვინაიდან ცხადია ეს არის უფრო მსხვილი, უფრო სწორ დიამეტრი უფრო ფართემილია, ზემოთ მოყვება უფრო ვიწრომილი და ფიქრობ, რაღაცა დისბალანსის მაგვარი შეიძლება გამოიწვიოს ამან. და ეს იყო მიზეზი დატბორვისა. აი ამ სამ რამეს ფიქრობ, რამაც გამოიწვია დატბორვა.
ეს მეორე დღეა, მეგობრებო. ჩავრთე კვლავ ქვაბი, გუშინ ვერ მოვასწარი, სრულად გამოხდა. დავასტაბილურე სვეტი, ანუ თავის თავზე იმუშავა დაახლოებით 9:30 საათი და საწყისში მინდა გითხრათ, რომ მეორე დღეს ჩართულ ქვაბს ესაჭიროება გარკვეული რაოდენობით აი თავების მოხსნა მაინც. მე გადავალ ტანის მოხსნაზე ცოტა ხანში, ამ თავების მოხსნის რაოდენობას შევამცირებ, ეხლა მოდის წამში ერთი წვეთი დაახლოებით მოუკლებ და ნუ ალბათ 5 წამში ერთი წვეთი აი ამ სიჩქარეზე დავაყენებ, რომ მთელი პროცესის მანძილზე, ვინაიდან ჩვენ თავქვეშა ფრაქციებს ვხდით, ბევრი თავები არის, ბევრი თავფრაქციები არის აი ამ სპირტნედლეულში და მთელი პროცესის მანძილზე აი ამ პასტერიზების სვეტის წყალობით ერთი სხრივ მივიღებ აი აქედან ტანს და მეორე სხრივ ზემო დეფლეგმატორის კვანძიდან, პროდუქტის მიღების კვანძიდან გავაგრძელებ თავების მოხსნას, რომ პროდუქტი მთლიანად გავათავისუფლო თავფრაქციებისგან. ან თითქმის მთლიანად, ну ძალიან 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 ცოტა რაოდენობა შეიძლება აჩვენოს ლაბორატორია. ნორმებში ყოველ შემთხვევაში უმაღლეს ნორმებში ჩაჯდება. აი ასე მეგობრებო, თუ გამორთავთ ქვაბს წინა დღეს ვერასწრებთ, მოკლედ აი ესეთი მეთოდი შეიძლება გაგრძელება პროცესისა, თავიდან ისევ გავიმეორებ ხსნით თავებს გარკვეულ რაოდენობით, ჩვეულებრივად როგორც იხსნება წამში ერთი წვეთი, ну ამ შემთხვევაში დაახლოებით 100 მილიგრამს მოხსნი, მეც არა, და შემდეგ უკვე გავაგრძელებ კვლავ ტანის მიღებას და ასე. დაბრუნება აქტიურად მიმდინარეობს.